ჩემთვის აფხაზეთი არის ადგილი, სადაც ჩემი ოჯახი ერთობით და ბედნიერად ცხოვრობდა. რაც თავი მახსოვს და რაც ჩემში არის ეს ცნობიერი, სულ მესმოდა სახლში მუდმივად იყო განხილვა, გახსენება. ბავშვობისას ასევე ხშირად ვათვალიერებდი ფოტოებს ჩემი მშობლებისას, სადაც ყველგან აბსოლუტურად ფიგურირებდა ეს პალმები, ლამაზი სანაპირო. და კითხვას რო ვსვავდი, დედაჩემი სულ მიყვებოდა მათ ბედნიერ სტუდენტობაზე და ცხოვრებაზე იქ. მოლაპარაკების გზით, რა თქმა უნდა, ომი ნამდვილად არ არის არავისთვის მისაღები, უბედურების მეტი არაფერი არ მოაქვს და პირად მაგალითზეც გამოვცადეთ ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, მშვიდობიანი და დიპლომატიური გზით. როგორც ჩვენ გვწყურია, ისევ იქ დაბრუნება და ისევ იქ ცხოვრება, მათაც ესეთი მიმღებლობით რომ მიგვიყონ, ჩვენ ერთად ყველაფერს შევძლებთ და ავაღორძინებთ ისევ აფხაზეთს, როგორიც იყო, სანამ ოკუპირებული გახდებოდა და რა ვიცი, ერთიანი ძალებით და ერთობით და სიყვარულით შეგვიძლია მხოლოდ ამას მივახციოთ და იმედი მაქვს მათგანაც ეს მუხტი წამოვა.